ადამიანი ცხოვრობს სამგანზომილებაში, წარსულში, აწმყოში და მომავალში და ძალიან ხშირი შემთხვევა, როცა ჩვენ წარსულს ვაიდიალებთ, ჩვენ მიგვაჩნია, რომ წარსული უკეთესი იყო ვიდრე დღევანდელი დღე და მომავალი. ჩვენ წარმოიდგინოთ ჩვენი წარსული, საქართველოს წარსული. ჩვენ წარმოიდგინოთ ოქროს ხანა, რომელიც ეწოდება დავით აღმაშენებელისა და თამარის ხანას. Რამდენი განსაცდელი იყო, რამდენი ომები, რამდენი თავდასხმები, რამდენი გაჭირვება და ყველაფერს გაუძლო ქართველმა ხალხმა, იმიტომ რომ ძლიერი იყო და ძლიერი არის სული ჩვენი. და ეს სიძლიერე, ეს ძალა მოგვანიჭა უფალმა ჩვენმა, რათა გაუძლოთ ამ გაჭირვებას და გავხდეთ კვიძნი სასოფეველისა.